ჩემი თქვენი ყველა ჩვენ თაგანის ცხოვრება არის ისტორია დაბადებიდან გარდაცვალებამდე. ამიტომ ჩვენი ცხოვრების ახლებური დააზრებაც უნდა მოხდეს. აღსარების დედაარსი ეგ არის. გამვლელი ჩვენი ცხოვრების ეტაპობრივი 10 წლიანი, 20 წლიანი განმარტოდეს ადამიანი გარკვეული დროით საათი და თლიანად ან აზრებით ან სტუდირებით აი ესე ფანქრით და რაღაცა ჩაწეროს. ყოველდღიური ცხოვრება და ჩვენ ხო ზერელეთ უყურებთ ყველაფერს, ზერელე განათლების ბრალია გადა გვაქვს ისეთი წარმოდგენა რომ ვართ მაგრები. ეგეც ხელოვნება როს განვლი შენი ცხოვრება, ისტორია და ჩვენი ცხოვრება უკვე მოიცავს ნახევარ საუკუნეს თითქმის. უნდა მოხდეს აუცილებელი, აი მიკრო იმაში რომ გადავიტანეს ინტერპრეტაცია ჩვენი ცხოვრების, გაანალიზება განვლილი ეტაპების, ღირებულებების გადაფასება. როგორც ინტელექტის, მორალის, ყველაფერს და არასოდეს არ უნდა ქონდეს წარმოდგენა ის რომ ჩვენ ახლა უფრო ჭკვიანი ვართ ვიდრე 10 წლის უკან. ხშირად ხო ბევრს ეს მოსდის. და აქ ახლა ვინ მუშაობს ყველაზე ძლიერი აქტიური ვინ არის, ვინ დასტრელებს ადამიანს? ეს ციცოცხლის წიგნი რო ბიბლიას რო ქვია ბერძნულაზე, გვეუბნება იმას რომ ამას ყარაული ყავს სატანა, რომელიც სული არის. არ ხდება მისი მატერიალური მის წარმოდგენა რომ ჩვენ დაუფრთხეთ და გავექცეთ ამას. ის სულია და ყველგან შეუძლია თავი იჩინოს, ამა ყველა სფეროდან შემოვიდეს, როგორც მატერიიდან, ფენომენიდან, ისე მორალიდან, ისე განათლებიდან, ყველა სფეროდან შეუძლია ამას შემოსვლა. აი ეს არის ის ბევრმა. ღმერთი არის წესრიგის, სიმშვიდის, სიწყნარის. პირველი რასაც აკეთებს ღმერთი რომელთა თავში რო წერი, ეს არის შენ სულში სიმშვიდე თუ არ შემოიტანა და თუ ბობოქროპ კიდე და ალიაკოთი არის, ან უკმაყოფილებით თუ ხარ შენით, ეს სატანიდან არის. ვინ მართავს ქვეყანას და ვინ მართავს ადამიანს? ადამიანს ან ღმერთი მართავს იმ შემთხვევაში თუ ღმერთთან არის, ან სატანა. მესამე არ არის. ამიტომ ჩვენ ცხოვრების ისტორიის გადახფასება და გადახარისხება უნდა შეგვეძლოს და ინტერპრეტირება, ახსნა განმარტება, ახსნათ ის რაც წარსულში იყო. მე განვლილი დღე, არა მარტო ბავშვობაში და შემოვიდეს ილუზია, აჰა ეს ბავშვობაში მეშლებოდა რა. ხო ცნობილია რომ ადამიანის გამოცვლა არ არის დამოკიდებული ასაკზე, არ არის დამოკიდებული სიმდიდრეზე, არ არის დამოკიდებული განათლებაზე. ადამიანის გამოცვლა დამოკიდებულია იმაზე, ვინ შექმნა ადამიანი და ესეთი ღმერთი არის, სატანას არ შეუქონია. სატანას შეუძლია შექმნილი ადამიანის დამახინჯება. შეიტანოს მასში ისეთი წარმოდგენები, რომ გაამაყოს ადამიანი და ქვეყნის მხსნელად, ერთ შემთხვევაში ქვეყნის მხსნელები საქართველოსში გამოულევლად არის. და ეს გმირები, ეს გარდაცვლილი ხალხი, რომლებმაც ცხოვრებაში ვერაფერი ვერ გააკეთეს, გარდაცვლილი შემდეგ გმირებად გვევლინებიან. ასეთი გმირები არის 9 აპრილის, ასეთი ყავს გამსახურდია. ვინც მოკდება, გახსოვდეთ, ყველას გმირებად აქცევენ. ეს არის ქართველების სენი და ვირადული ცხოვრებაც ახლა ჩვენი იმდენად არის საყვარელი, რომ აი ადრე მეშლებოდა, ახლა არ შემეშლება. რაც იყავი ადრე, ახარ ეხლა. რა, გამოიცვალე. თუ გამოიცვალე ხარისხობრივად, პირველად უნდა იგრძნო ეგ შენ და ეგ უნდა ჩანდეს შენ პირად ჯერ ცხოვრებაში. არა სხვის ცხოვრებაში შევიდე მე და დავიწყო გამოცვლა. პირად ცხოვრებაში უნდა ჩანდეს. აზროვნებაში, მოქმედებაში და რაც მთავარია სიმშვიდეში. რას ბორგავ თუ გამოცვლელი ხარ? განდიდების მანიერა აქვს ადამიანს და ყველა ადამიანში პატარა დოზით განდიდება არის და ვიცითე საიდან იღებს სათავეს სამოთხის ბაღში უითხრა ღმერთი იქნები და ღმერთი ეს სიმბოლო, ყველაფრის სიმბოლო არის ესე იგი. აი ამოკიდებელი ხარ, სხვაზე ახარ დამოკიდებული, ბზენი ხარ. ყოვლი შემძლე ხარ. უბრალოდ ქიშლი სხვა ხელს. საკმარისია შენ მოშორდე სხვას და გაღმერთი გახდები. ამ შემთხვევაში სამოთხის ბაღში ვინ უშილდა ხელს ადამიანსა და ევას წინწკლებში? ღმერთი. გასეუნება სატანა, მოშორდე ამას. ამას რომ მოშორდე, უნდა დაარღვიო ის დადებული პირობა, რაც ღმერთმა დადო შენთან. ხო გააკეთე ეს, დაარღვი ეგ პირო და აკრძალულ ზონაში შევიდა. აქედან მან წინწკლებში მოიპოვა დამოუკიდებლობა. მას მერე ადამიანი სუცდილობს ღმერთად გახადოს თავის თავი. ეგ არის მცდელობა. აი, ყველაზე პატარა ადამიანი შეიძლება მისწრაფება ეგ არის, რომ დაიპყროს სხვა, გამატონდეს სხვაზე, გახდეს ლიდერი. ლიდერობა, ლიდერთა სკოლაც არის საქართველოს ჩამოყალიბებული. იგი გინდა რომ ყველა გააოცო, ყველა შენ გისმენდეს, თუ ის ცხოვრებას აზრისი არ აქვს. ამიტომ თავდაპირველი გაგებას უნდა დაუბრუნდეთ. რატომ შეიქმნა ადამიანი? ლიდერობისთვის, განათლებისთვის. თავდაპირველი გაგება ადამიანის შექმნის არის ესეთი. ადამიანი შეიქმნა ღმერთთან ურთიერთობისათვის, სამოთხის ბაში, მარადისობისათვის, ნეტარება ბედნიერებისთვის და ნეტარება ბედნიერება ღმერთის გარეშე არ არის. მასთან კონტაქტში არის ადამიანი ბედნიერი. ასეთი შექმნა სიცოცხლე შექმნა ღმერთმა და ვერ გადააკეთებთ მას. გინდა არ გინდა ღმერთს ვერ უხდება ვერავინ. ადამიანი შექმნილია ღმერთის მიერ და უნდა გავიგოთ როგორი მოდელია ეს. რო დაშორდება ადამიანი ამას ღმერთს. კომუნის თავის მოდელს და მთელი ცდელობა მსოფლიო ისტორიისა რა არის? სათავეში მომხსნელი, ვითომ კარგს აკეთებს ხვებისთვის, ამ დროს დაიპყრობს ამ ადამიანებს, ტყავს აძრობს. რა არის ეს?
როგორ იქვემდებარებს ვთქვათ დიქტატორი მთელ მასას, ერთი სტალინმა როგორ დაიქვემდებარა მთელი საბჭოთა ადამიანები. და პირველი მოთხოვნილება ადამიანს არის გაიგოს, საცხოვრობს, რასაკეთებს, სად გადის შენი შესაძლებლობების ზღვარი. ბევრს ეგატყუებს. მოტყუებული მიშა სააკაშვილი, ივანიშვილსაც ხო ეგონა, რომ აი მე რომ მოვალ, ყველაფერს დავალაგებ. გამსახურდიასაც ესე ეგონა. და აგერ უახლოესი ისტორია გვიმტკიცებს იმას, რომ ვერა მილეს ვერ გააკეთა, ადამიანს ეს არ შეუძლია არა. სოლომონმა ვერ გააკეთა ეგ, იმიტომ რომ სოლომონი დაშორდა ღმერთს. და ვერ გადაჭრა ეგ პრობლემა, აერია მისი ქვეყანა და მისი გარდაცვალების მერე პატივის ცაღმერთმა, მაგრამ მერე რო გარდაიცვალა, ქვეყანა ორად გაიყო და წავიდა სამოქალაქო ომები, ჩრდილოეთი სამხრეთი. მაგალითები ყოველთვის ბიბლიიდან, იმიტომ გვინდა რომ თუ აღიარებთ რომ ღმერთის წერილია ჩვენს ჩვენი მისამართით დაწერილი, მაშინ იქიდან დაავიღოთ მაგალითები და არის საშიშროება იმისა რომ ისე გავაბრძენდეთ ჩვენ რომ იცი რა, აი მე ვარ ჭკვიანი, მე შევცვლი ამას, აი მე რომ მოვიდე მე გავაკეთებ. რომ შემოდის ეგ აზრები, მე ამას ვაფიქსირებ და იმ წუთში ვიტყვი, ეს სატანურია ღმერთიდან არის და აი რატომ ღმერთი რომ დავალებას აძლევს ადამიანებს, ისინი ემალებიან, არასრულებენ. აი რამოდენიმე მაგალითი ვიცით ბიბლიაში, ღმერთი რომ დავალებას აძლევს, ყველას ეშინი ამის გაკეთება არის. მოსემ მთელი ლოგიკური ოპერაციის შედეგად დათანხმდა. ისაია გულგახეთქილიერი, ასია იონა გარბის და გამსახურდიას ღმერთმა დაავალა ეგა? ეს ღმერთის დავალება რო ყოფილიყო. პირველ რიგში ჯერ ადამიანის ბუნება ისეთია, რომ არ დაუჯერებ. გაექცევი და მერე მისი ძალქმედებებით თუ დააგაბრუნებენ ისევე როგორც იონა დააბრუნეს. ხო, შენი ძალებით რომ მიდიხარ, გაწვდები ამას. 3-5 მილიონ მოსახლეობას შენ ნანინად ცხოვრებას მოუტან, თუ რუსებიდან გაანთავისუფლებ. ან შენ გაანთავისუფლე რუსები. რუსები განთავისუფლდნენ ჩვენგან. საბჭოთა კავშირისგან განთავისუფლება დაიწყო ზემოდან. ლენ ეგგეგმა დაიდგა და პროექტი კრემლში. ეგ იღარ იყო გამსახურდიას დამსახურება და არც აზერბაიჯანის და სომხების. გადაწყვიტეს ზემოთ და ეს გამოწეული იყო ობიექტური კანონებით, ეკონომიკით, ყველაფერით და დაიწყეს გარდაქმნა ზემოდან. ისინი გარდაიქმნენ ყველანაირად და სწორედ ის გარდაქმნილი ხალხია დღეს, რომ ფულები აქვს და სათავეებში არიან თითქმის ყველა ყოფილ ესენგეში. და დარჩენი პროლეტარები ქარხნები რო წაართვეს და კოლექტივიდან გამოყარეს ხალხი, ისინი დღეს გადაყრილი არიან საზღვარგარეთ. ჩვენთან არ ხდება, იცით, გადაფასება ისტორიისა, ისტორია გულისხმობს ყველა ფორმას, ყოფიერებისას, არა მარტო ბრძოლის ისტორია, არა, ეს არის ეკონომიკის, ცხოვრების ყველა ფორმა არის ისტორია. ყველა მორალი, ეთიკა, რწმენა, ყველაფერი და აა ყველაფერში როგორ ავართ ახლა უნიკალურები და ბწყინვალეისა და გაჯეწმიდანების თელი ისა გვაქვს რა. სოფლიო ის დაიტრაბახებ და გალერეა ჩვენ წმინდანებით ხომ? და კიდე აგერ გმირები აკლდათ და კიდე ახლა გიორგი სააკაძეში დაუბრუნდით მარტყოფში ახლა კიდე ძეგლი წამოასკუპეს იქა ამ გაღატაკებული ხალხს. კიდე ძეგლები და ფულ დაიხარჯე ეგეც ხო? ეს მორიგი კიდე ხალხის გამოთაყვანება არის. ხედავთ, არაფერი ახლებურად არაა გააზრებული. კომუნისტური კოლაფსის შედეგად ზოგიერთ ქვეყნებში ხდება ამის გააზრება. საქართველოს აპაპაპა უკანსულა არის. ეს არის უკანსულა. მე ერთი ნაწილი არის რაღაც ეგზალტირებული პოსტ რაღაცა ევროპული რაღაცა უჭირავ თვითონ და ეს ეგზალტაცია ეს ჯერ თუ არ გაიაზრე შენი ისტორია, ევროპას ვერ დაუახლოვდები. ჩვენ არა გვაქვს გააზრებული ჩვენი ქართული ისტორია, ის ფაქტები რომ გავიანალიზოთ, აი უახლოესი წარსულის ისტორია 9 აპრილი. გააზრებულია ქვინმე ეს? ლანძღვის დონეზე კი არ უნდა იყოს და შეურაცხყოფა კი არ მივაყენოთ ადამიანები ვინც დაიღუპრენ. ეს გმირები არ არიან. ეს არის ჩვეულებრივად მოტყუებული, ემოციურად სუბლიმირებული, შეყვარებული ადამიანები, რომლებიც არ იცოდნენ რასაკეთებენ. ესენი გმირები როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ახლა ეგ კოსტავა გმირი რაკიღა მთვრალე მანქანა ამოუტრიალდა და მთაწმინდა დაასაფლავს. ან ჯაბა იოსელიანი გმირი ხალხო ეს არ არის სწორი იცი? და არც შეურაცხყოფას ვაყენებ, არც ერთს, არც მეორეს, არც მესამეს. თავისი ადგილიდან ყველა ლამაზი არის. უბრალოდ რატო გვინდა ეს გმირები, ეს პანთეონები? აი რატო ვაფერადებთ იმას, რაც არ არის სინამდვილეში? ხო, ის 9 აპრილი ხო ყველამ დაგმო, საბჭოთა კავშირის დონეზე დაიგმო, ქართულ სივრციდანაც დაიგმო, მწერლებიც გმობდნენ მერე. ხო, და მანამდეც კი გამსახურდეს ეკამათო. აი ამ ლაფატკების დატრიალების მერე ყველა შეიკრა, რომ ესენი გმირებად გამოაცხადეს. შევარდნაძემაც კი გმირებად გამოაცხადა ეგ ხალხი. ეგეც 9 აპრილს მიდიოდა და ყვავილებს დააწყობდა ხოლმე. ეს არ არის ფუკუზნიკობა? ამით ხომ საზოგადოებას ისევ ვამყოფებთ ტყუილში და ეს კარგად დაგვიდგება ჩვენ. ვინ არის ამის თავკაცი თუ არა სატანა? რატომ მივაყენებ ახლა შეურაცხყოფას იმას, რომ ვიღაც 16 წლის გოგონა იგი იჯდა, დარწმუნებული იყვნენ, რომ არაფერი არ მოხდებოდა, ესე შეიტანეს მათში, დაუჯერეს ზვიად გამსახურდიას, რომ ვერ გაბედავენ და ახლა როცა ვერ გავიჯდები, რომ დაენახეს, რომ ბედავენ, გამოიქცნენ და ადგილზე არავინ არ მომხდარა. აი იჯდა და არ დგებოდა. წამოიშალა ყველა და სულ ყველა გარბოდა იქ. ფეხბურთელი ყოფილი, თუ ჩივაძე გარბოდა, სულ გაქცეულ ხალხზე გადაირბინა ბევრმა. ისეთი ტრაგიკული სურათი იყო. აი ამის სურათი მე რომ მამახსოვს, დღეს მწვენია რომ 9 აპრილს გმირები და ეს არის სირცხვილი.
ეგ ისტორიაში იყო ჩვენი ლაქა, ეს იყო ავადმყოფი ერის ახირება იყო ეგ. არც ერთი მწერალი ამას არც ანალიზს უკეთებს. ბერიკეთო წიგნ-წიგზე გამოცეს გმირები, გმირები, თან თურმე ადრე საუკუნის დასაწყისში მან იუნკერები დაიხოცნა, ესეც გმირა შეეწინა საქართველოს დამოუკიდებლობას. გურცარიელი სიტყვები, რომელი დამოუკიდებლობა? სად არის დამოუკიდებელი საქართველო და ჯერ რატომ უნდა შეეწირო დამოუკიდებლობას არაბესმის? ბაბილონში ტყვეობაში რო იყვნენ დაპატიმრებული ხალხი, მიტინგებს მართავდნენ ბაბილონელების იმაში ისრაელიერი, თუ ეგვიპტეში იმართებოდა მიტინგები განთავისუფლების მოწოდებით. ამიტომ როცა ვიძახეთ ქრისტიანები ვართო, ქრისტიანმა ყოველთვის მაგალითები ბიბლიიდან უნდა მოიტანოს და არა სხვა წიგნებიდან. აბა სხვა წიგნებს თუ მოაღა, შენ ქრისტიანი აღარ ახლა. ამიტომ ბიბლია არ მიდასტურებს იმას, რომ გამამართლო 9 აპრილის აქცია, იმიტომ რომ ვიყავით რა საბჭო სისტემაში, ეს ღმერთის ნებით მოხდა, შევედით ამ ოჯახში. არ ვარგა თუ ცუდია თუ კარგია, უნდა დაველოდოთ. მოვა დროტა ამას თვითონ ღმერთ წაიღებს. რა თქმა უნდა, ამ კიდე შემოგვიგზავნეს ისეთ ჭეშმარიტ ხალხს, რომ მართლაც ناقოფი თუ ნახავთ, რა სწორია ღმერთთან მოდის, მაგრამ ეს რა საგიჟეთი იყოს 70 წლებიდან. ჯერ რამდენი ადამიანი შეეწირა ფსიქიატრიულ საავადმყოფოებში ამ სისულელეებს და რა სამ გადასახი, აი რა, რა მივიღეთ? აი დღეს რა არის? დამოუკიდებელია, ხარობს ხალხი, ყავის ქვეყანა თუ რა? არა, ვიყავით მონა საბჭოთა კავშირში წინწკლებში, ვართ ახლა მონა კაპიტალიზმის. ვიყავით სოციალიზმის მონა, ვართ კაპიტალიზმის მონა. რომელ დამოუკიდებლობაზეა ლაპარაკი? რა გმირები არიან ეს 9 აპრილის ისინი? რა გვაგიჟებს ეს მთავრობა? და მე არ კარგ ნიშნად ვერ აღვიქვი გიორგი სააკაძეს ძეგლის დადგმა. აი მერწმუნეთ, როგორც ის ნიშანი, კარგად ვერ აღვიქვი ლენინის ძეგლს, რო ეტაკა მთელი მწერლობა და ღრიალებდა ეს პრობოდა, ჩამოაგდეს ეს და აფურთხეს და რაღაცა. მე ვთქვი რომ საქართველოს ეს კაი ნიშანი არ არის, მე ვთქვი და მე იმის მე რომ ამდენი ტრაგედიები დატრიალდა, ადგილებიც დავკარგეთ. აურიეთ სიტუაცია, აფხაზები გადაგვეკიდნენ იქ მიტინგები უწყეს ილია ჭავჭავაძის საზოგადოებამ სოხუმში და შეშინებული აფხაზები გაემიჯნენ ქართველებს, შეშინებული ოსები. არიყო ეს სწორი მოძრაობა? არიყო, არა, სატანური იყო ეს მოძრაობა. რელიგიური ტერმინით სატანური მოძრაობა იყო ეს, ناقოფიც ჩანს მაგის. მაგ ინერცი დღეს კიდე მოდის ქართველებს. ას აწყენია რომ არავინ და ის ვინც იყო ვისაც შეეძლო ინტერპრეტაციები, ის ხალხი გაიხო ღმერთმა, თქვა აკაკი ბაქარძეს თუ შეეძლო მას ეს ხელახლა გაეაზრებინა. მარტო მაკაცში იყო ეს შესაძლებლობა, მე კარგად ვიცნობდი მის ცნობიერებას და მას ახასიათებდა ეს გადაფასებები, შეეძლო მას უმტკივნეულოდ. ხო და გაიხმო უფალმა, ხლა გარდაიცვალა და არწმუნებული ვარ, ეგ ეხლა რო ცოცხალი ყოფილიყო, ბევრი მას გადააფასებდა და თუ ლიდერობას ხელთი გდებდა, უკვე ეს გაიქნებოდა, მაგრამ ნახეთ არ მოხერხდა ეს. სხვაში მე ამას ვერ ხედავ. ხო და ამ კაცში იყო ეს გამონათებები, აი ქართული ისტორიის გადაფასების ცდელობა აქვს მაგაც ბევრ წერილებში. უბრალოდ რეალურად აი კრიტიკულად უყურებს ბევრი. ხო ეს არის ყახირებული კაცი. ერთადერთი ინტელიგენტი ვიცი მე, ვინც ქართულ ისტორიას არ აღმერთებდა და არაკერპებდა ქართველებს. უნდოდა სურვილი ქონდა რომ კარგები ვიყოთ, მაგრამ რო დაინახავდა რომ ეს არ იმავე წუთში მისი პტვინი კარგად მუშაობდა და კარგ მაგარ კრიტიკულად დაახასიათებდა მას რო შეეუდა იმ წერის მანერით ქართულ ცნობიერებას და ლიტერატურას და ხელოვნებას. მარტო აკაკიში ვიცი მე ეგ. სხვაში უფრო პანეგირიკი იყო ქართული ოფისა. აკაკიში ეგ არისო და აკი ცუდა როგორ დაამთავრა? მას ასო წარეკვეთა ბოლოში. ბოლოში მისი წერილები მიღმა სამყაროში ხსნას ეძებდა. მანამდე ერში ეძებდა ხსნას დამოუკიდებლობაში და მე უკვე ბოლო წერილები მისი რამოდენიმე აღარ იყო ის ისევ ის ნარცისისტული და ესეთი კომპლექსი მას აღარ ჰქონდა. მან ხელი ჩაიქნია და პესიმისტურ იმაში ის გადავარდნას ამჯობინა ისევ მეტაფიზიკური საწყისებთან შერწყმას და აქ უკვე ოკულტიზმის საზღვრებამდე მივიდა ის. ის მაინც ქრისტესთან ვერ მივიდა. ჩვენ საუბარში ვუთხარით, რომ აი ეს არის კარგი, აი ეს შემოუყვანო ჩვენ ცნობიერებაში და თქვენ დაგიჯერებენ, ავტორიტეტი ხართ. ეს ნიჭი ქონდა. ამ კაცმა ეს ვარი თქვა ამაზე. აკაკიმ ზვიადისაც ქონდა ნიჭი წერის და ის ამანაც ქრისტეს ვარი უთხრა და ქრისტეს ადგილზე მათ საქართველო დააყენეს. და საქართველოს რო ეწირები ახლა, ეს ხო სატანური არის. საქართველოს კი არ უნდა შეეწირო. ღმერთის სიყვარულსა და იდეებს თუ ეწირები, ესეც ღმერთის სამოთხე გარანტირებული გაქვს. ისრაელის კი არ შეეწირა პავლე და მოციქულები. ქრისტეს სიტყვას შეეწირენ ისინი და ამოწმეს სიყვარული, მაგისი გაავრცელეს. ისინი არავრცელებდნენ პატრიოტიზმს, არავრცელებდნენ დამოუკიდებლობას, არაჯანყებდნენ რომის იმპერიაში, ერებს რომ აჯანყდით რომის წინაშე. შეკონდათ ეს სასიხარულო ამბავი და დანარჩენი ღმერთი გააკეთებს და ღმერთი მიგაგნებინებს, რატომ ხარ მონათ თუ ხარ მონა. ასევე პავლე არაჯანყებს თავისი ახარებისეული ეს წერილი, ვიცით ერთი ფილიმონის მიმართ წერილი, ერთ თავიანი წერილი არის ეს. ისტორია გადმოგვცემს, რომ ციხეში პავლესთან ერთად მოხდა ეს ფილიმონიც. თუმცა მანამდე პავლე
ამის ბატონის ოჯახში მიღებული კაცი იყო და გაუქრისტიანებია ბატონი ხა. ეს მონა გაქცევია ამ ბატონს. მე ავაზაკობისა გამო დაუჭერიათ და ასე აღმოჩნდა პავლესთან ციხეში ონისიმოსი. ონისიმოსი პავლესთან ციხეში ქრისტემი იყო. ამ რწმენით, როცა დადგა განთავისუფლება ონისიმოსისა, წერილი სატანს პავლე ფილიმონთან. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მაგარი წერილი. იმ წერილში არსა დარწერია, რომ ეს უნდა აუჯანყდეს ბატონს. აგზავნის წერილს და თუ რაიმე ვალი აქვს, მე მომკითხე პავლეს ეუბნება. ეს მიიღე როგორც უკვე ძმა ქრისტეში და შეასრულოს ის ფუნქცია, რაც ის წესწყობილება თავაზობდა, ის იერარქია კლასობრივი მონა მოსამსახური და ბატონი. სხვადასხვაგვარად ტოლსტოის პარალელს გავოლებ. ტოლსტოის იმ ბავშვობაში ერთი ესეთი ფრაგმენტი ამომიტივდა, ახლა ამასთან დაკავშირებ. ტოლსტოის დედას მიუჩინეს ერთი ქალი და ის უვლიდა ამას, ხო? ტოლსტოის დედა მოგესალმებით, გრაფები იყვნენ და მემამულეები და იმსახურებოდა ამას გლეხობა და ეს ინსტიტუტი იყო მაშინ. ეს ქალი შემოვიდა და ოჯახში მაგრა იყო და ძალიან შეუყვარდა ამ პატარა ტოლსტოისაც, ხო? ეს ნიკოლას ეძახდნენ ამას. გამოხდა ხანი და ტოლსტოის დედას ერთ შენერ დღეს გამოიტანა ფირმანი და უძახა ამ ქალს და ეუბნება: "აჰა, შენ ეს სიგელი, განთავისუფლებული ხარ და ყოველწლიურად 300 მანეთი გექნება იმისათვის. აა, ესე იგი, ანთავისუფლებს რა, ეს სიგელი დაიწერა. თავისუფლება მიანიჭა. გამოართვა ეს სიგელი ამ ქალმა, გავარდა თავის ოთახში. გაუცებული ტოლსტოი გონება დედა ჩემიო, გაყვა, შევიდა ოთახშიო და ხედავს დაგლეჭილი და დახეული ეს. რა გავაკეთე ისეთი, რომ მაგდებთ აქიდანო?" ისე იყო, რა გავაკეთოთ თქვენს გარეშე? ისე იყო შეჩეული და მისთვის თავისუფლება უკვე იმ ოჯახში იყო მოპოვებული ამასთან. და ისტორიულად, ესე იგი, იურდიულად დედა თითქოს ახარებს, აი რაღაცა გაი ვიმიცის რამდენს უნდა განთავისუფლდა და ამან მიანიჭა ეს თავისუფლება. ნახეთ, ეს უკვე თავისუფალი იყო. და კარგი ადგილი არის, ეს ქალი თავისუფალი იყო ამ ოჯახში უკვე. და ისე რომ გაუშვებ ადამიანს, სანა გაუშვა? და აი ცერემლები ჩამოგვარ გადაეხვიაო დედა ჩემიო. ის მონა რომელიც ბატონს აუჯახდა, არ ვიცით რატომ და მერე მოპარა თუ რაღაცეები და ასე მერე ბოლოს დაიჭირეს და მონებს ხოიც დაძდებდნენ. აღმოჩნდა პავლესთან, პავლემ ბორკილებში ეგ ჩემი ქრისტე მიუაღებინეო და მერე განთავისუფლებული ბრუნდება თავის პატრონს და ფირმანი წერილიც აგატანეს პავლე. ერთ-ერთი საინტერესო წერილი. აი ეს მე რომ ახსოვს მე ხებს, რომელი მღვდელს ახსოვს ეს წერილი? რომ ლაპარაკობენ ქრისტიანები ხე? საერთოდ არც ერთი მღვდლისგან მე არც ებრაელთა წერილიდან ციტატა არ მომისმენია, არც ეს ფილიმონი, არც ლევიტა. საერთოდ რატო დუმან ესენი? ვინა ესენი ვინ არიან? და რა ილუზიაა იმისა, რომ მთელი ერი ვართ ქრისტიანები? არაფერი არ ეტყობა არც აზროვნებას, არც მოქმედებას. მოჭიჭყინე ქრისტიანობა, რა ვიცი, მე არ მახსოვს ისტორიაში მოჭიჭყინე ქრისტიანობა და ამდენი ლიდერობა და ლიდერთა სკოლა და აბა ყველა ბრძენი და ქრისტიანულ ქვეყანაში ამდენი ბრძენი წინწკლებს შეიძლება იყოს. სად არის იერარქია მათ? სად არის ერთმანეთის დაქვემდებარება და ვინც ვისი ქვემდებარებს? ძალიან პასუხისგებელი უნდა იყოს განსაკუთრებით ის დამქვემდებარებელი და არა დაქვემდებარებული. რო იქვემდებარებ ამ ადამიანს, პასუხს არ აქვს. ეგ არის ახლა რომ მოხვედი სათავეში და ტყავი გააწერეს უყელას. დიდი პასუხისგებლობა ეს დაიქვემდებარო ვინმე. ღმერთმა თუ ეგ მოგსა, მოგთხოვს პასუხსაც და მანდ რა ხდება? აი მე შემიშვი მანდა და ახლა როგორი? აი შეჯიბრი არის რა. ახალი მხსნელებიც მოდიან რიგში დგანან. ძველები არამართლებდნენ, ახლა ახალ-ახალი სახეები მოდის. თუ ახალი სახე ქვია მაგ და თარხან მოურავებს და იმას აგიორის აკაძის ჩამომავალი ასე შემოაპარესეს, ინაშვილსაც ამოუქეკეს ვიღაცა, ეს იქიდან მოდის ვიღაც ინაშვილები ქართულ ისტორიაში გვარი. ეს ინაშვილი როარი გადაკეთებული არა გვარი. ეს ისინი გენეტიკურად ინაშვილი არის, როგორ გავიკოთ ეგ, როგორ დავამტკიცოთ? რას გვატყუებენ? რამე მკვიდრობა 300 საუკუნე რაღამანდამის თარხან მოურავს გენეალოგია შენარჩუნებული და ჩემი დაკარგულია, თქვენი დაკარგულია და ჩვენი გენეალოგია არ არის. რაღა ამისია, რო გვატყუებს აქ თარხან მოურავი არის პირდაპირ შთამომავალი გიორგი სააკაძისა. რა შეჭდებს ა? არჩევნა აი რატო ჭიდება ქართულ ცნობერებას საღდება ესეთი სიტყვები და არაფერი არ შეცვლილა. ამიტომ მანდ 60-იანელების, 50-იანელები ვერაფერს ვერ გავუკეთებენ. უნდა დაველოდოთ 90-ში დაბადე. აი 80-იანიც კი მანდ არა. ისე სხვათაობას უნდა ელოდოს, როგორც 40 წელი ხეტიალში გახსოვთ უდაბნოს ხე რიცხვთა წიგნიდან. ეს 40 წელი ხეტიალობს ეს ხალხი და სულ გაწყდება ეს ძველი ხალხი და ახალი თაობასთან წარდგენილი მე ვნახავთ იორდანესთან მეორე ჯურის კანონში გახსენებები რომ მიდის. ეს არის გახსენები არის დღევანდელი ჩემი ტერმით გადაფასება იმ ისტორიული განვლილ გზას და ისტორიაში ჩახედვა არის ეს მეორე ჯურის კანონში. ახალგაზრდებს რას ეუბნება? რომლებმაც ფუნდოვნად ახსოვდათ ის ზოგი 10 წლის იყო, ზოგი 20 წლის, იმიტომ რომ გახსოვთ 20 წლის ზემოთ სულ ყველა დაიხოც ესე იგი 20 წელი და ზემოთ 19 წლის ხალხი ვინც იყო ის დარჩა.
და იქიდან სულ ცოტა 40 წელი 60 წელს ხალხს ელაპარაკება მოსე და ახალ თაობას ახალი თაობა იმიტომ რომ ისევ 2 მილიონ 1000 კაცია გამონაკლისი მარტო ნაკლები არის 603550 კაცი ხო გახსოვთ ეს იკლებს მე 1000 რაღაცით მაგრამ მაინც საკმაოდ დიდი ციფრია ის ძველი ხალხი სულ ყველა უდაბნოში დარჩა ორის გარდა და ის ორი წმენისა გამო შენარჩუნებული იქნა და ის 80 წლის ხალხია და ერთ-ერთი უკვე ის უნავენი ლიდერი არის შემცვლელი მოსეს ეს არის ძალიან ლამაზი სურათი არის აი ძალიან ჭეშმარიტებით სავსე და ჩემთვის მაგალითები ყოველთვის ეს არის თორე ეს რაღაცა მოუბრიკინებს ადამიანს და იცი მხსნელის როლში იქნები მხსნელის როლი და გადავარჩინო ის გადავარჩინო ეს სხვათაშორის კიდე ერთ პარალელს მოიყვან ქართული ფილმიდან ადამიანში რო ჩადებული არის მხსნელის გადამრჩენელის რაღაც მოთხოვნილება ეს დასტურდება მთელ რიგ ვინც იცნობს კარგად ლიტერატურას და კინოხელოვნებას ჯერ ხო ვიცით ხომ განმარტეთ ეს საიდან მოდის ეს მოდის 60-ის ბაღიდან ცოდოდაცემის შედეგად უდიპლომო საზოგადოში ქართული ფილმი უდიპლომო საზოგადოში არის ერთი ადგილი როდესაც ვარდენი დათვრება და მთელი საზოგადოება ამას გიჟად აღიქვამს ამ ვარდენს დაუძახებენ ყოფილ ფსიქოლოგს რომელიც უკვე სოფეში რაღაც ქიმობს რაღაც ვერ გაიგებ რა პროფესიის არის მაგრამ მისი პირველი მოწოდება იყო ფსიქიატრია მაგრამ ფსიქიატრებას ვარი იმიტომ უთხრა რომ ყველა დაჭკვიანდაო სადღან ახავ ის ჯერ როგორ ესმის ხო ფსიქოლოგს ეს გიჟისთვის ყოფილა თურმე ფსიქოლოგი გიჟისთვის უკვე არც ფსიქოლოგი არის საინტერესო და აღარავით ფსიქოლოგი მჭირდება იმიტომ რომ არ გავგიჟდე და ნახეთ როგორი გაგება აქ მაგ ფსიქოლოგიაზე სადღან ყველა დაჭკვიანდაო აი ფსიქიატრია გვდება ყველა დაჭკვიანდა და უცებ მომენტი უვარდები ესეთი რამე რომ ვარდენი გაგიჟდა ამ დროს ვარდენი სიგიჟე ნამდვილად არ არის იცის მაყურებელმა ვარდენი არის შეშინებული კაცი ნასვამი იყო იცით ეგა პახმელიაზია და მეზობლებმა აღიქვეს ეს როგორც რაღაცა გიჟი კაც თავისთვის ლაპარაკობს იქ მერე იქ შეეშალა და მოუწვა გვერდზე დარიას და აკინძეს ეს ყველაფერი და ყველაფერი ერთად აღქმული იქნა როგორც ჭუადან გადასული კაცი აკოთკოთა თელი საზოგადოება და ამ ქოთქოთში მოუხმეს ძველი პროფესია რომ მივიწყებული ეგონა რაკიღა გაგიჟდა კაცი გახარებულია და ესეთ რამეს იძახის მგონი იწყება ჩემი ფსიქიატრიული პრაქტიკა ვარდენი გაგიჟდა მე იქ უნდა მოვარჩინო ვინმეც ამასო ჯერ აიცი რომ გაგიჟდა მერე როგორ უნდა მოარჩინო შენ ისი კაცი? რატომ გაქვს ესე იგი მოთხოვნილება გადაარჩინო ვინმე? ამ გმირს ხო აქვს ეგ მოთხოვნილება? ეს განმაზოგადოთ ყველა ადამიანში ძებს აი ესეთი ფსიქიატრი და ყველა ეს ფსიქიატრი ვარდენებს ეძებს რომ გადაარჩინოს. კი მაგრამ ნუ ჩავაყენებთ, ნუ შეგვქნით ისეთ პიროვნებებს რომ კაცი გავაკიშოთ. ნუ შეგვქნით ასეთ პიროვნებს. არ შეიძლება სიწყნარი. შევქნათ ისეთი საზოგადოება რომ აღარ იყოს მესიებისა და მხსნელების რაღაც ასეთი ჯონჯოლივით მოთხოვნილება. არ შეიძლება ეგა? და თუ არ შეიძლება მივაგნოთ რატომ? რატომ აგვაქვს ესეთი რამე? შენ ვერ შეძელი, მე გავაკეთებ. შენ ვერ გათავისუფლე საქართველო, მე გამათავისუფლებ. მე რა დაჭმა მიდის? არა, შენ კი უნდა იყო პრეზიდენტი, მე უნდა ვიყო. იმიტომ რომ მე ციხეში ვიჯექი, შენ არ იჯექი. ამიტომ უნდა იჯდე პრეზიდენტი, რაღაც ციხეში იჯექი. ეს კრიტერიუმად გამოდგება, რომ შენ დისიდენტი იყავი და ამიტომ უნდა დაიჯდე პრეზიდენტად. იქნებ პირიქით, დისიდენტი რო იყავი და აქცევ ქვეყანას. თუ რა რავიც მე რას გიკეთებენ იმ ციხეში? მე რა ვიცი როგორ მუშაობ შენ ტვინი. ამიტომ მაგ დისიდენტებმა არ დააქციეს ქვეყანა. IRS-ი არის და აი თელ ტერიტორია მიცეს რუსებს. დავკარგეთ ეგ ტერიტორია. მაგ ტერიტორიების დაბრუნებაც გამორიცხული არის. ისევე როგორც არ დაბრუნდება თურქეთში მიტაცებული დიდი ნაწილი 30% ტერიტორიები. იქიც ასოფხეთ და იქით კიდე ის საინგილო აზერბაიჯანი. ეგენ დამთავრებული არის. ჩვენი 120-ზე მეტი კვადრატული კილომეტრის, 1000 კვადრატული კილომეტრის ის დაყვანილი იქნა 58000 კვადრატულ კილომეტრს. ნახეთ რამდენი ნახევარი ტერიტორია დაკარგული. ამას ბიბლია ხო სწორ პასუხს გვეუბნება, როდის იკარგება ტერიტორიები, როდესაც ერს, ამა თუ იმერს. სულეთია ვინ, განსაკუთრებით რომელიც ჩემულობს ქრისტიანობას, უკვე ღმერთთან კავშირი სწორი აღარა აქვს. რჩება რელიგიური, მაგრამ სწორი წარმოდგენა ცოცხალ ღმერთზე არა აქვს. და გონია რომ ის არის ქრისტიანი. ისევე როგორც ისრაელს ეგონა რომ რასა მოსეს ხუთი სიგნალი ჩახუტებული ქონდა და იესო ჯვარზე გამიკრეს. ბევრი მონაწილეობდა ამ გაკვრაში. ამ ამოცანას ვერამ მოხსნეს იცით ეს ამოხსნას არ ექვემდებარება. ეს არის ადამიანმა დააფიქრების და წმენით უნდა მივიდეს ამ საკითხთან და დღეს კიდე საქართველოსი რაც ხდება ახლა გმირების ის არის რესპუბლიკა ეგ არა ალბათ შეშურდება ყველა მსოფლიოს იქ 9 აპრილის გმირების დღეებით სასაულები რომელიც ჩვეულებრივი დღეები სასწაულებად აქციეს ღვთლების აღმერთებები პე არის რომ მიდის იქ გაშვეთი როგორც რაღაც გამოსასვენებელი ადგილი ამ ერთ გარათ ყველა ადამიანი როგორ არის იცი აი შენატრის იმას ვიცი რა ნეტა ჩემი შვილი მომკვდარიყო იქ და გმირი ყოფილიყო აი ახს მოგცემენ. ეს რა არის მეგობრებო? რა მანია აქ მოსახლეობას რომ გმირების ჩვენა არის და ეს გმირები არის ფსევდო გმირები. უახლოესი წარსული მიმტკიცებს ამას და უკვე მე ეჭუშე მაგ. ძველი ისტორიაში გმირები ყავდა. ბგულზე მოსახვედრი ეგ სიტყვები, მაგრამ გაიგებე ეგ ჩვენ დღეს მე იმედი მაქვს ჩვენ ამას გავიგებთ, მაგრამ ბიბლიით უნდა მივხვდეთ ჩვენ ეგ. არ შეიძლება
სწორი მიმართულებით ერი მოძრაობდეს და ასეთი ფინიში სწორზე ვიყოთ ახლა რო არის. არ შეიძლება ღმერთთან დაახლოებულ ადამიან მუდმივ კურთხებას ექვემდებარებოდეს ერი და ასეთი არეულობა იყოს. ასეთი სიღატაკე იყოს. ასეთი აგრესია იყოს. აგრესია ხო? საოცარი აგრესია მოდლებშიც. როგორი ლექსიკონი ქონდა იმ ბიჩინაშვილს ხო? ბასილი როგორი აგრესიული იყო. გინდა არ გინდა დარბიან ესენი კაბებით და საბრძოლებიდან გამოსული გიჟები არიან. რა ჭირს ერს? როდის მოვა მოსახლეობაში გარკვეული ინტელიგენციის ნაწილი, რომელიც ამას გადააფასებს და ხელოვნებას აქ დიდი როლი აქვს. წერლობას, მხატვრობას, მხატვრობას ნაკლები ახლა უკვე კინემატოგრაფია ერთი მძლავრი საშუალება და ამის გადაფასება არ ხდება. თუ მოხდა რა იმე ცინიზმი და გინება ბუღაძის ისტორია, იცი რა არის ეს? შეურაცხყოფას აყენებ ახლა ქართველებს, როცა უგინებ. არა, ესე არის, ეგ ვიწრო წრეს შეიძლება შეიგინო, თუ ეგეც შენი ის არის, მაგრამ წერ და ესე არა, გადაფასება არ ნიშნავს გინებას. შენ უმაძლებ რომ ეს ესეთი ესეთი ის ვიგინდარეს, შენ აღწერე თუ ეს ოსტატი ხარ, ნიჭი თუ გაქვს ამისი, რომ დამაფიქროს მე ამან. ჩვენი საქართველოს ისტორია ამხრივ არასოდეს არ ყოფილა ყურადღების ცენტრში იმ ისტორიკოსებისა, რომლებმაც ახლებური აზროვნებით ან ქრისტიანულ ფონზე იმაზე გაიაზრეს ეგა და სწორი შეფასება მისცეს. აკაკი ბაქრაძეს ქონდა მეორე გამონათებები, მაგრამ გამონათებები და ფრაგმენტები მიპოვნია. აი ეს სწორია ვიცახთი და ის მომწონებია ეს ადგილები. რატომ? იმიტომ რომ რა მეზიზღება? ან აკაკი ზიზღებოდა ვინმე? არა. ეს სწორია ეს მიდგომა. ამას გთხოვს ღმერთი. ღმერთი გთხოვს არა თვით მიზანია კაცი ლანძღო დააგინო. ღმერთი გეუბნება არ გააღმერთო შენი თავი. არ გააღმერთო ისტორია, არ გააღმერთო წარსული, არ ვარგივართ ცოდვა და ცემული ადამიანი. აღსარება საჭირო მონანიება. ქართველებს არ მოუნანიებია 9 აპრილის სისულელეები. ინიღება კომპლექსიანი არის, ვინც მოაწყო ექსპექტაკლი და ერში ისევ მიდის გასაღება არასწორი ღირებულებებისა, როგორც სწორი ღირებულებები. და ბატონო, ყოველ წელიწადს მიდის ხან ერთი მთავრობა და ადებს სააკაშვილმაც და ალაგა, მაგრამ რაღაცეები ადრე იგი შევარდანზე დარბოდა. ეხლა ესენი მირბიან. რა არის ეს? აი რა ფოკუსნიკობა ეს? და ხო წამოიგება მაგას მოზარდი ბავშვები ისე. რას ატყუებ ამ ხალხს? ან მეორენი თუ არ წამოიგებენ ცინიკოსები და ქილიკოსობენ და აგინებენ და ანეკდოტობენ. არა, სწორად უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ ეს იყო, რაც იყო, ამის დაცინო არ შეიძლება. ან უნდა დამცინოთ, რომ წარსულში რაღაცა ვიყავი. მე გავიაზრე რა ჩემი წარსული. მე სწორ შეფასებას ვაძლევ ჩემ წარსულს და ხუთიანის მაგრად უწერ ორიანს. და ეს ჩემი წარსული იყო, კაცო, ამას კი არ ვაგინებ. ნაკლები ქულა დაუწერ. ხუთს ვერ დაუწერ, ესე იგი შეფასების მაღალ ქულას ვერ მივცემ იმას, რაც არ იმსახურებს ამას. ამაზე ალაპარაკ და მაგ ორი ტვინი არის, ერთია ვაგინოთ და ვაქოთ. გინებას ისე მოდია ვაქოთ, ვაქოთ. არც ხება სწორი და არც გინება. ანალიზი კი საჭირო არის. ჩვენ ეს გვაკლია. ერთი რაკურსით ხო დაგვანახეს, შენება კომუნიზმის და საოცრად კაი ადამიანები იყვნენ კომუნისტები და ასლაპარაკობს რუნალდენ ერთმანეთზე და სიესი ამტკბილობას უსიმღერებიო. აი ახლა მოდი აი ამ რაკურსით დაგანახებ. იმიტომ რომ ადამიანები იყვნენ კომუნისტებიც ხო? ხო არ იყვნენ რობოტები. ადამიანები იყვნენ თავიანთი მისწრაფებებით, სიყვარულით. აი ხა კომუნისტი იყო კაცი რა, ქალი არ მოწონდა რა, სხვანაირად იყოს ქესქსალურ კავშირში ცოლთან თუ რა? თუ რა რა ისე აქი ჩენდა ბავშვებს. ადამიანები იყვნენ. აი კომუნისტებმა სწორედ ისე წარმოადგენს ჩვენ სივრცეში ის ადამიანები თვითონ ისინი ზეკაცები იყვნენ და როგორ შეიძლება ის რამე გაივლოს რამე და თუ რამეს გაიგებდნენ დაჯიდნა თუ არა და ამჯობინებდნენ არ გავასაჯაროთ ეს და ამიტომ იყო საბჭო სივრცეში ტელევიზია და რადიო პრესა არასოდეს ცუც არავიზე არ იცხთა დამალული იყო მათი ცხოვრების ყველა დეტალი დღეს რო გამოფენილია ყველაფერი და აი გამოფენულმა ცხოვრებამ ნახე ჩავიხედეთ რას ხედავთ ბიჭო რა ხდება რა თელი ალიაკოთია. ერთი სეკულარული ნაწილი ქართულ დღევანდელ სივრცეში გამოფენილია, მაგრამ კლერიკალური ნაწილი დაფარულია. მე ახლა ვიზახი, გავხსნათ ეგეც. თორე ილუზია მუშაობს, რომ აი იქიდან გამოსული ხალხი უკეთესია. სხვა სიტყვებით, პარლამენტში მიჯდარი რომელიღაცა ღარიბაშვილი იქნება თუ რომელიღაცა სეკულარი არის, ვიგინდა რა, მაგრამ მღვდელი არის კაიტები. გეუნებით პირიქით. აი ეს არის ვიგინდა რა ის და როდის მეხდება საზოგადოება რომ სეკულარული ყველა მიუღებელია ამათვის. დაწყებული სააკაშნა დღევანდელ ამღდელი ყველა მისაღებია. პატრიარქი მისაღებია. დაკეტილი ექსფერო. არავინ არ იცის რა ხდება. ვინ არიან, რასაკეთებენ? ისეთი ტაბუ ადევს მაგას, იქიდან თუ რამე გამოვა, იმ ჩვე ეგრევე როგორიც ე ბოდიშებს ახთებინებენ. რა, იქ რა ანგელოზები არიან? საბჭოთა კავშირი ეგ არისო. საბჭოთა კავშირიც როგორც დღეს მართლმადიდებლობა არის დაკეტილი. აი ესე იყო საბჭოთა კავშირი მოსახლეობისათვის დაკეტილი ყველაფერი. არ ვიცოდით ვის იჭერდნენ, რატო იჭერდნენ. არავინ არ იცოდა მოსახლეობა ნაზი სამანდაური როგორ აწამეს, ვის დაძდებდნენ, რატო დაძდებდნენ. პრესაში გავიდოდა კრიტიკა, მოთხრიდნენ რომ ეს ანტისაბჭოთა, უფრო აზიზღებდნენ საზოგადოებას და ძალიან ბევრი კოლექტიური წერილები გამსახურდიეს საგინებელი დაიწერა. და ის ვინც აგინებდა გამსახურებას მე მიტინგზე ედგა 9 აპრილს.
და აი ესეთი არის ქართული ცნობიერება და ვფიქრობ არაფერი გადაჭარბებული არ არის ჩემს საუბარში ახლა და ეს ამას ქვია კრიტიკული აზროვნება, გააზრება იმ ყოფა ცხოვრებისა, რომელშიც გიცებს ცხოვრება. ეს არის ჩემი ისტორიაც, თქვენი ისტორიაც, სიცოცხლე საიდანაც შემოვიდა ჩემთან მიწერი, ის ჩემი ისტორიაა და იმ ნაწილში, სადაც მე მონაწილეობდი, მე იმას აღვიქვამ კრიტიკულად და ვაფასებ იმას, არა ისე მაგრები ვართ, არა. არა ვართ მაგრები ჩვენ. ჩვენ ნაკლოვანები ვართ. აი ეს თუ გამრავდა ესეთი შეხედულება, რას მივიღებთ? თვისებრივად სხვა ხარისხში არის მოსახლეობა. ჯერ ეს არ ჩანს. ეს გაიარა გერმანიამ, ინგლისმა, ყველა ქვეყანამ გაიარა ეს ინტელიგენტებმა. და თუ ეს მუდმივად ერთმანეთი ვაქეთ და ან ვაგინეთ, დღეს ორი ის არის, ქება და გინება. აქებენ ქოცებს, აგინებენ ნაცებს. აი ეს არის უ გაყופილეურად, მაგინებლები, მაქებრები. მესამე თუ არიან ცინიკოსები, ერთსაც აქილიკებენ მეორესაც. თლიანობაში საქართველოს ქვია ამას. ეს ახლა როგორ განვითარდება, რა უნდა მოიპოვოს ამა, რა სამუშაოები უნდა წავიდეს. თუ გამოჩნდა ვინმე ისეთი და ხო გითხარით, ცდელობა ჩვენ ცნობიერებაში და აგერ მე ვიწყვი და არც გაიაზრებენ, რას ვიძახი, გამოგეკიდებათ ბიჭოლოგებით. გასაოცარია, არო მიდგეხარ და მე მაგინებ და მაკრიტიკებ. ბიჭო, საქართველოს ისტორია ამოიღდა. ერთხელ და სამუდამოდ გონერმა ხალხმა ესენი გავინათეს თავითო, ეს გზა უკვე არამართლებს. მაგზით დავდივართ საუკუნეებია. და ქვეყანა ვერ მოვაწყეთ. ეხლა ცთამაინც ჩავატაროთ რომ იცი რა არის ეს გადაფასებას დაუქვემდებაროთ, კინემატოგრაფია ჩავიყენოთ და რაღაცეები გინება არა, აი ეს მხატვრული ფორმაში წარმოვაჩინოთ სინამდვილე. მაგალითად 9 აპრილს წარმოვაჩინოთ. არიყო ეს სწორი და არ ვიცოდეთ მაინც მანდარ დავიბადე, რა გემი ყველაზე შკურნიკი ერი არის ქართველი ერი რა. დაადებ თუ არა, თოფს ყველას გაყიდის რა. ოღონდ თვითონ იყოს, ყველაფერს იკადრებენ. დიდი რაოდენობით ეგ არის. ეგ გამსახურდა მე გააკეთა, ყველა მე გააკეთა. ჩამშვებები, ჩამშვებები, ჩამშვებები. და მე ერთმანეთზე არა შენ ნაკლებად ჩამიში, მე მეტი, შენ ხუჯეშე ჩამიში, მე ერთხელ ამაზე იყო აი ზომაწონაზე. რა გემერები, რომელმა ხმალი გაიქნია? გემი რომელე მტრები შემოგვეცია, ჩვენ ვებძოლე თუ რა? რომელი გემერები? ეტაკნენ ოსეთს, ორ დღეში კუდამოძიებული გამოიქცნენ. ეტაკენ აფხაზეთს და თავგუდმოგლეჯილი გამოიქცნენ იქიდან. გემერობა შეიძლება წაგებული კაცი შეიძლება გემერი იყოს. საქართველოს ყველაფერი და გემერი ანაირად ახალ. გემერი ვიცი შევინარჩუნე, ესე შევეწირი ამას და ის ქონება დაგიტოვე. საქართველოს დაგიტოვეთ მე მოკვდი. ტერიტორია ოსეთისა დაგიტოვე. ჩვენ შევეწირეთ. აი გემერები. რომ არ დახოცილიყავით, ჩვენ ეს არ დარჩებოდა. ეხლა რა დაიხოცა ხალხი და წაიღეს ტერიტორია. რომ არ დახოცილიყავით, ტერიტორია ჩვენი იყო. რანაირად არის ეს ხახო? ვერ დავალაგე რა ეს თავში კაცო ამიხსენით რა. რა რატო ვარქმევთ ამას ეს რა დამახინჯება? რა გმირები ვართ? რა გმირი არის შარტავა იქა აფხაზეთში რა? რა? რანაირად როგორ? მე უფრო ასე ვეტყვი. რამ გააგიჟეს ეს სოხუმელში მაცხოვრებელი აფხაზები? რამდა? ზოგზოგერთება შეიძლება არ იცოდეს. იცით რომ იქ მუდმივი მიტინგები იმართებოდა და მართავდა ამას ილია ჭავჭავაძე საზოგადოება, თამარა ჩხეიძე, კაკუბავები და ისინი. მიტინგები რო სახში ვინმე ჩაგიტაროთ ეგა რაღაცები, შიში არ გიქნებათ? თქვენ ქუჩაზე წინ ვიღაცებმა თქვენი გვარებით დაიმეებთ, შიში არ გიქნებათ? შიში ხო აფხაზი ხო ადამიანია, ოსი ხო ადამიანია, თანე ცოლოდაცემული. მიტინგებს რო უმართავთ ასეთი ლოზუნგებით, აფხაზეთი ჩვენია, შიში არ ექნება იმას? აი ამ მიტინგობანამ დაგვაკარგინა ეგ ადგილი. ესენი გმირი ეს თამარი გამოათრიო და გაყიდო ძელზე. ვინ გაზარდა ეგა? საბჭოთა სინამდვილემ. აი საბჭოთა სინამდვილე ბოროტება იყო, გამოიყენეს ეს ტიპები ჩვენს ასაციოკებლად. ეს დისიდენტები რუსებმა გამოიყენეს და როგორც ჩაასხეს, გამოიყენეს, ააქოთებინეს სიტუაცია, დაახოცინეს უკვე მიწები წაართვეს და ისევ ამ რეჟიმში ვართ. და ვინც ის კიდე რაკთ ჩაფიქრებული. ამ უტვინო ერის გადამკიდე რაკთ ჩაფიქრებული. კაისუნიც რა რაზდის ამას დააკვირდით? ამ მართმადლობის აფეთქებამ ისევ გვაბრუნებენ ჩვენ ფეოდალურ გაგებაში. ზეგი კომუნისტებმა ძლივს გაგწმინდეს ამისგან და ცოტა წინ სულა იყო. და მე ამ კომუნისტიზმის წინ კი არ წავედით ჩვენ შეგნებაში და დააუბრუნდით უკან დააბლა და ამის ლიდერად მართმადებლობა მოგვევლინა. და იმართება ახლა 1000 სისულელეები, მკვდრების ამოთხრა, წმინდანები, რა ვიცი, აი აკვირით, აი ხო იძახით რომ შიოლაშვილის მერე გამოსწორდება რამე. შიოლაშვილის გარდაცვალების მერე სუ გამოჭუკდება ერი. კარგი რაღაცაა, როცა ხვდები რაღაცებს რა, ძალიან ცუდია როცა გატყუებს ადამიანი ვერ ხვდები და ილუზიაში რო ხარ. რატო რეალიზმ შევხვდეთ რა? ათამინ ახლა გმირობანას თამაში და ქრისტიანობანა და არი ქათელი ერი კიდე ვითომ აღდგომა. რა აღდგომა ვისაცამს, რომელსაცამს, რომელი აღდგომა წამს ან შიოლაში? რა აღდგომა გწამთ ხალხო? ქვეყანას ხომ ეტყობოდეს ეს არ? საერთოდ წამს ვინმეს რო ქრისტე ესეთი უცნაური ხერხით დაიბადა? რატო ამაზე არ ლაპარაკობ მე ხშირად? არაჯერად და იმიტომ. ეს ისეა რა როგორც ჩვეულებრივი კომუნისტების დროს დღესასწაულები რო იყო ყურიშამასთან დაკავშირებული. კაი შემოსავალი შევა ეკლესიებში, ჯირის უფლები რამდენი ვიცით, მე მიცვალებულები ოღრად გაიძო და გაივსო ეკლესია. რაც უფრო მატულობს ოჯახები, ჭირს ნაზიარები ოჯახები, ეკლესია ფართოვდება.
ეკლესია არ არის კაცო ამ კუდრებისა და იმეების რა მიცვალებულების რა. ა გააღატაკეს ხალხი და როგორ იმაშვებიან იცი სამათხოვროთ პატევსაცემენ და ამას უკავშირებენ აღდგომას. არბელ კავშირში არ არის პურიჭამები და ისინი ხაშლამები ქრისტეს აღდგომასთან. თავარი არის ახლა ჩვენ დავანებოთ იმ ცხებს ლაბარაგერი ჩვენზე. მაგალითად ჩემზე როცა პირველი მევიწყებ ხოლმე ლიტერატურული ქართული ლიტერატურის ღირებულებები რო სხვა კუთხით გავაანალიზე, ეგ ზოგიერთებისთვის იყო სასიხარულო. მაგრამ უდეს უმრავლესობისათვის მიუღებელი იყო. ჩემში მოხდა ამ ღირებულებების გადაფასება. სხვა კუთხით წარმოჩინება ქართული ისტორიისა, ლიტერატურისა, განაგინება და განალანძღვა. აი ეს ვერ გაუგია ბევრს ის. გადავაფასე. გადაფასება ნიშნავს ვანიჭებდი ძალიან მაღალ ხარისხს და მევანიჭე დაბალი ხარისხი. ეგ კარგი, რას ნიშნავს ეს რომ მე მივდივარ წინ? ამით ხარ კლავ იმას. სკოლაში მასწავლებელი 2 და 3 რო უწერს ადამიანს, ხო არ კლავს? ის მაინც აგძელებს მოწაფეობას. იგი მოწაფე არის 3-ოსანი, 4-ოსანი, 5-ოსანი და ერთი თვის უკან 2-ოსანი გახდა 3-ოსანი. მერე 4-ოსანი გახდა. ეს არის გადაფასება, ღირებულება, მაგრამ მასწავლებელი იმას ფიზიკურად არც აგინებს, არც ეუნება მიატოვე სკოლა. ის არის სტუდენტი, ის არის მოწაფე მისი, მაგრამ შეფასების ის გამოიცვალა. გადაფასდა მასში 2-ოსნობა 3-ოსნობად. მასწავლებელმა გადააფასა მისი მიდგომა და არ არის ახირებული რომ ყველაფერზე 5 ეკუთვნის 2-ს უწერს მაინც. ორი ეკუთნის ხუთს უწერს. იყო ესეთი მასწავლებელიც. აი საქართველოს ესე ორს იმსახურებს, უწერენ სულ ხუთს. ეს კარგს არ მოგვიტანს და მოუტანია. გამუდმებით ეს მაგრები ვართ, მაგრები ვართ, ჩვენი ენა კაიბერია არის ჩვენი ისა და იმ ანტიმოზმა რო ილაპარაკა თამაზ ბიჩინაშვილმა. ეს ხო ავანტოფი კაცს ლაპარაკობდა. რა იბუდიელა იცით? აი მთელი მსოფლიო ეს იბერიელები არის. აი ქართველების ის არის ეს იბერია. და რა ჰაოსი ქართლოსის დედავალი იბერიელები ვართ ჩვენ. მთელი კონტინენტი ისა და ასავლეთი ევროპა აი ამაზე ზის. ეს ხო არის ბოდვები. ეს ხო არის ფანტაზიები, ეს ხო არის შიზოფრენია. რა მეცნიერება, რის მეცნიერება, რომელი მეცნიერებას მიტკეცა და რომელი მეცნიერება და ვინ მეცნიერი, ვინ რომელმა მსოფლიო მეცნიერებამ ესე გადაწყვიტა? და მეცნიერება არის ბიჩინაშვილი? არეებს იცახის ხო? ამას რომ ღვლად გადაისვა მიქა და ბერა და არქიმანდრი და ანთიმოზ ივერიელი. აი ეს თუ არ გადაფასდა, ეს თუ არ გადაფასდა, არაფერი არ გამოვადა. მე ჩემიდან ეს დავიწყე პირადად, მე რო გადავაფასე, თქვენ პირველ ეტაპზე გენახეთ, აი ალბათ გაოცდებოდი ჩემი ქართული ეგზალტაციითა და ნარცისისტული შეხედულებებით, რომელიც აი და საქართველოს და ჩვენ ვარ და რუსების დედა და სომხების და სუყელასი და ჩვენ ვიყავით. გავლილი ეტაპი მე მქონდა ეგო. ეს ჩვენიანი არ არის ზურგს უკან მომისმენი ესეთი რამე, რა მოუვიდა, რამ გამოცვალა? სასიამო კი არ გაბრაზებული ვარ. ხო, რას ქვია გამოიცვალა? კითხვასაზე, უკეთესობისკენ არის ხარისხი გამოცვლა უარესობისკენ. ჩემთვის პირადად ჩემ ცხოვრებისთვის უკეთესი იყო, ჩემი აზროვნებისთვის. მაგრამ იმათვის რატომ არ იყო ეს კარგი? ამოვარდე მე იმ ძრადე, არ ვცემდი იმ ღირებულებებს პატივს. აი ვთქვათ, დაბადების დღეები, სირბილი ამაზე, რიტუალების შესრულება, პანაშვიდები, რაღაცები, აი ფორმალიზმს ვარი უთხარი. მე კრიტიკული მომენტები საუბარში რასაც ადიდებს მამა ჩემი იმას არ ვიღებ. სტალინის განედება მოვთხარე, ვთქვათ, საქართველოს ისტორიისა. აი ეს ეს აღიზიანებდა თუ კი ადამიანს. ამიტომ გავჩერდე მე აღარ ლაპარაკო. შევამოწმე და გაღიზიანებას რო ვიწევდი ახლა ჩემი ოჯახის წევრებში, თუ უნდა იყოს мама გაღიზიანებული. იმათთან მე ვარ უცხო. ყველაზე სასიამოვნო არის შენი აზრები პირველ რიგში, შენი წევრები უნდა იზიარებდეს. ხო, ოჯახში რო ხარ და უცხოთ ხარ, ხო საშინელი მდგომარეობაა. და ყველაზე მეტად განვიცადე საკუთარ სახლში მე ვარ მარტო სული. ხო, შემოვა დედაშვილი და უნდა გადავეწყვე ხლა იმაზე და ზარმაცად, აბა სუფრა და თან მეზარება. აბა ვინო დავლიოთ, აბა იმ სადღეგძო აი. ო ეს იყო ჩემთვის ყველაზე უმძიმესი დრო და წუთები. მათ რა იცოდნენ რომ თალევაც მსიამოვნებს, პურიჭამაც მსიამოვნებს, ცოცხალ ადამიანს, მაგრამ უკვე მე ამას აღარ ვანიჭებ იმას, რასაც ისინი ანიჭებდნენ. ჩემთვის დალევა აღარ იყო ყანწით დალევა. ჩემთვის აღარ იყო დალევა აუცილებლად უნდა სადღეგრძელები ვთქვა. მე ჩემთვის აღარ იყო აუცილებელი ლაპარაკი ღვინის აუცილებელი მოთხოვნილებით. უკვე ლაპარაკი ღვინის გარეშე, სუფრის გარეშე. ეს წარმოუდგენელი იყო ქართველებისთვის ლაპარაკი და პურმარილი არ არის. ისე როგორ ლაპარაკობთ? და პირველი ზირეული გადაფასება არის ეს, რა იყო ფუნდამენტი? ჩვენ სადაც ვიზრდებოდი, ფუნდამენტი იყო მატერიალისტური სამყაროს მატერიალური ხედვა. მატერიალიზმი ყველა სფეროში, ერთ-ერთ სფეროში, ჩაცმის სფეროში. მატერიალისტურად უნდა გეცვას ნიშნავს იმას, რომ შენ ქართული წარმოება კი არ უნდა გეცვას, დაგცინებენ. შენ ესე იგი უნდა გეცვას უფრო მაგარი წარმოება, ძვირად ღირებული და გინდა არ გინდა უკვე აქეთკენ მიდიხარ. ეს მოთხოვნილება ხო ყველას ჰქონდა. აბა ჯინსები, ჯინსი უნდა იყიდო, აბა გატყავის პალტოები, აბა ბოტასები. თუ უბრალოდ გახვიდოდი, ეს ვინ არის? აი მატერიალური შეხედულება. ამიტომ პირველი დანგრევა ადამიანი იწყებს ამიტან. სამყაროს გადაფასება, მატერიალური ღირებულებები გამოვაცალებ, დაუქვემდებარეთ ამას იდეალური სულიერი ინტელექტუალური და მატერია
ემსახურებოდა ამას. ეს უფრო სწორი არ არის? თო ვარ მითხვია ვარი მატერია. ტიტველი მე მიდავდიოდი თბილისში თურა. აი ეს ჩემთვის აღარ იყო წამყვანი. ეს მართლაც არ იყო წამყვანი და არც ამით ვიწონებდი თავსი სიჩაიცში ხლა. ტყავი გავიძრო და ეს შევიძინო მხოლოდ იმიტომ რომ თავი დავიმკვიდრო. ეს ხომ უკვე არასწორი შეხედულება არის. და ადრე როცა მატერიალურ პოზიციებზე ვიყავი, განვიცდიდი და ამიტომ ხდებოდა სუბლიმაცია საქართველოს ისტორიაში. აი რა ვიპოვნე მე. აი თურმე რატო ვიყავი პატრიოტი. ესე იგი პატრიოტობა იმიტომ მინდოდა რომ სადღაც გულის კუნჭში დავიჭირე რომ მე მინდა მატერიალისტური მეების განხორციელება, მაგრამ ამ გზით არა. პატრიოტობა არის ერთი მომენტი, რომელიც მე გადამაგდებინებს ამ წყობას, თელი ამას ჩაუდგები მას და ჩვენ ვეზიარებით აი მატერიალურ დოვლაც. საქართველოს აი ესე აედევნა დამსახურდიას. ყველას ხომ მაგღირებულებებით გაეკიდა რომ რატო არ ვარ გასაბჭოთა კავშირი? ბევრი მოთხოვნილება მაქვს და ცოტა მაქვს. და დამოუკიდებელი რომ გავხდებით, რაც მოთხოვნილი მაქვს ყველაფერს დავიკმაყოფილებ. დაიკმაყოფილეს? აი ახლა როგორ არიან? აი ახლა ისევ და ისევ ილუზიაში შედიან. მილიარდელი კაცი რატომ მოვინდოდოთ? აი ეს მოგცემს ყველაფერს. მისცა? ამიტომ მან მატერიალიზმი ისევ ფუნდამენტალური შეხედულება ყველა ადამიანისა. კინაც რელიგიური და არ ვიცი და კინდა ის. რომელი მგვდელი არის ხა იდეალისტი? ქრისტიანობაზე ლაპარაკიც აღარ არის. ქრისტიანობა, ეს რა ვიცი ხა, ქრისტიანობა თუ კაც არ ჯერა ის რომ დაბადება შესაძლებელი არის. მისი ქრისტიანობა ანთიმოზა და შიოლაშვილით ქრისტიანობა, ეს არის სისულელე. ეს არის მარქსისტული იდეოლოგიის გამგრძელებელი დამცველი არის ნაციონალურ სექტორში. ქართველება როქვია. მაგ ორგანიზაციის დანიშნულება არის ეგ. სხვა სიტყვებით, ერის გამოთაყვანება. მაგრამ ამას როგორ დაგვეთახმებიან? სწორი მიმართულებით თავიანთი გაგებით ესეთია. არა, რომ ერი და გადარჩენა და მორალი და სისუფთავე და აბი არიქა. და წმენა ყოფილა ეს. რამდენი წელი გავიდა? რა მორალს აფცელებენ? რა მგვდელები ყავთ იქა? შეიძლება ბიჩნაშვილი მგვდელი იყოს. შეიძლება გიგანაზე მოძღვარდეს და შეიძლება კორკოტაშვილი დადიოდეს მოძღვარი მყავს იძახის და ეს ის კაცია რომ მოძღვარს დაუჯერებს? ეს რა წესი ესე იგი? ესე იგი რატო არის ეს რუსული სიტყვა აბეზალოვკა? ეს ვალდებულება ქართულად. სავალდებულო რატომ არის ეს რომ გია კორკოტაშვილს რა ამბიციის კაცია მოძღვარი ყავს? და თურმე ნუ იკითხავთ ისეთი ახალი ამბავი გაიგო და უზიარებს სვენელებს. იცით რა ახალი ამბავი ეს? ხარება ესე იგი ანგელოზმა ახარა მარიამს ეს არ ცოდნია აქამდე და მოძღვარს უთქვია ეკლესიაში და მე მინდა თქვენც ეს გააგებინოთ. ზეგნარ ზეკითხია. ამის იგით ვერ გავითა. რა ახარა? იცი რა არის ეს? მე მორჩილება გაიაზრე ეს ცოდვადაცემული რო ხარ შენ? ცოდვადაცემული ყველა და ცოდვადაცემული ადამიანების გაერთიანება კარგ გრამეს მოიტანენ? ასე რომ ეს სავალდებულოა დღეს ვიღაცას მოძღვარი ყავდეს და ყველას. კორკოტაშვილსაც. და ეს ის კაცი არ არის რომ მოძღვარს უჯერებდეს რაიმეს. ერთმანეთს ატყუებენ ხო? ეს მოძღვარს ატყუებს, მოძღვარი ამას ატყუებს. ეს ფორმალიზმი საქართველოში დამღუპველია. არაფერი ქრისტიანული ამაში არ ცხია, არც კორკოტაშვილს, არც ლაპარაკში, არც იმაში და ხოდადის ეკლესიაში ხო ყავს მოძღვარი? მოძღვარმა ხო უთხრა თურმე აი ხარება რა არის? და გიხაროდეს იტყვის. გაგებაში კი არაზის ეს კაცი. საერთო არაცამს რა, აღდგომის საერთო არაცამს. ტყემალზე ზის რა, აი სული გაანათლოს იტყვის რა. გაანათლოს რის გაანათლოს? და ნათელში ამყოფოს იტყვიან. რა სიტყვები ეს აი? რას ნიშნავს სული ნათელში ამყოფოს? გესმით მაგის აზრი? მე არ მესმის ამ ხსნას ვინმე. რას ნიშნავს სული ნათელში ამყოფოს? აღდგომის ერწმენა თუ გაქვს? ეს ტერმინი არის სისულელე. გაანათლოს და სული ნათელში ამყოფოს. შენი სიტყვებით იქნება ეს ნათელში? სადღეგრძელვების ეს რა მაგალ დონეზია კიდე შენარჩუნებული და როგორი ლოგიკა აქვს ხო? აი სუფრის ლოგიკა როა რა. ამიტომ ჯერ ეგ საჭიროებს გაწმენდას და თუ იქნება ვინმე რა ვიცი მე უყურებ. მე მაგალითად უყურებ აი 60-იანელები არ ამართლებენ, 50-იანელები არ გაამართლეს. აი 1 და 2 კაცი არაფერს არ წარმოადგენს. აი ვინც არის წინა პლანზე 60-იანელები არ ამართლებენ ეგენი. 80-იანელებმაც არ გაამართლა. ალბათ 90-ში დაბადებულები, 92-ში დაბადებულები, არა 20 წლის მერე თუ ეგენი დაიძრებენ და ისე ამ დროშითი არის ქვეყანა არ იარსებებს. აქ კიდე ახლა ეგ პარლამენტი ახლა ახლა რიგში რო ისე იმეინაშვილი იქნება და თარხან მოურავი. ამათი საზიაროდ ქვეყანა არც იფიქროთ რამე გამოსწორდეს. ეს ამათ თავში ძეგლები აქვს კიდე რა. ყველა იმას ძეგლებს დაუდგამენ. ისტორიულ გმირებს. ნუ რო დაუბრუნდეთ ჩვენ ინდივიდუალური იმას, ესე თუ არ მოხდა პიროვნებაში. კატოფასო და მძაფრად არ აღვიქვა თელერიგი რაღაცებიდან. ნუ გვექნება წარმოდგენა იმაზე რომ ჩვენ გადავარჩენთ ვინმეს. ჩვენ უშველით ვიღაცას. ხო, აქედან იწყება მამნესენი. თან განსაკუთრებით ოდნავ ნიჭი გაქვს, რაღაცა წიგნი წაიკითხე, ოდნავ ნიჭი. აუ, უფრო და უფრო მეტი ილუზია მოდის იმისა, რომ ბიჭო ვიღაცას ჭირდები. ერთხელ და სამუდამოდ გავიგოთ, ჩვენ არავის არ ჭირდებით ღმერთის გარდა. აი, თუ სიტყვა საჭიროება ნიშნავს, საჭიროება ჭირდები, ჩვენ აი ღმერთს ყველაზე მეტად ჭირდებით ჩვენ. თუ რატომ მე გავიგებთ? ახლა იმას ჭირდები, ამას ჭირდები, საქართველოს გამოვადგები. რას გამოვადგები? თავს ვერ გამოვადგა კაცი. რა საქართველოს უნდა გამოვადგო? ახლა შენი შექმნილია ქვეყანა,
ერის შენშეკმენი, ან რა იცი ერის ისტორია, საიდან მოდიან, მე მრავალი კითხვის ნიშნები დასვა იასპერსმა თავის შრომაში ისტორიის სათავეები და მიზანი და ამ ქართულმა რა ყველაფერი მარტივად გადაჭრა. სოფლიოს იასპერსი იცნობს, ჩვენ ისტორიკოსებს კი არა. კაცმა შეწირა მთელი ცხოვრება მაგას, ფილოსოფოსი და ეგზისტენციური ფილოსოფია და ტომიტომებზე აცხო. და ამათან როგორ ყველაფერი გარკვეულია უკვე ქართულ ენაზე ლაპარაკობდა ღმ ერთი. და იბერიელები ყოფილიათ მთელი სოფლიო. ხო და აი ჩვენზე მაგარი ერი მეორე არ არის. მე გმირები ხო საერთოდ რა. აა დღე არ გავაგმირები. ვაღადავებთ სოფლიოს ხო. გადაფასება ყოველთვის იწყება საკუთარი თავიდან. ბიბლიაც ამას ადასტურებს. ბიბლიური ჭეშმარიტებები იმდენად განცხადებულია, რომ ყოველთვის ადამიანი ეს მონანეება სხვა სიტყვებით ქვია მას ახსარება, ნიშნავს განლიშენ ცხოვრების გადაფასებას და მე უკვე უნდა შემოვიდეს ღმერთი სული წმინდა. ყველა ვარიანტი უნდა ახალი აღთქმა სწორედ ეს არის გულში და ტვინში დადო აღთქმა, რომ მე შენთან ვიქნები. თუ ეს არ ვიწამეთ ჩვენ აფილი არ გამოვა ახლა ეკლესიებში სიარულით და სუდამახინჯებულია ლექსიკონით, სიტყვებით, არც ეკლესიესმით რა არის, არც ეკლესიასთე. ხო, ეკლესია სადაც არის, ეკლესიასთე აუცილებელი არის, ხო, ეკლესია ნიშნავს ხალხი მისული მოსასმენად, ეკლესიასთე სიტყვის გამავრცელებელი, მქადაგებელი. საათ არის ახლა ამის დანიშნულებით არის ახლა ჩვენ და ეკლესია ჩვენთან არის შენობა. რიტუალებით, წესებით, საზეპირვებით, ვიღაცა ბოთემღვდილით, მიხვალ იმასთან, მოგცემს რაღაცა სისულელე დავალებებს და ხარ გაუბედურებული. სიტყვებს ხალხი თავი რო უკვე მომწმუნია. და ეს წარმოდგენები ხლა ყველაზე მეტად ვისახარებს თავრობას. მე მაგათ საქმე არ აქვს, ხო? არაფერი კოლექტივია, მაგათ არ აწუხებთ. ხუთწლიანი გეგმები არ არის ქარხანაში, დავალებები არავის არ აქვს. დღევანდელი თავრობა არის არ ნახა 60-ში თუ ვინმე შევიდა და კომუნიზმში ეს დღევანდელი ქართული თავრობაა. აგარ არაფერი აღარ აქვს საქმე. კომუნისტურ მთავრობას თავი ტკიოდა, იცი, ყოველ წელს იმას, აი ქარხანა გეგმა შეასრულა, არ შეასრულა. ამათ არაფერი აღარ აქვს საქმე. რესტორანი პურიჭამა. ამისთვის არის დღეები, აი 4 შაბათი, 5 შაბათი, პარასკევი შაბათი, კვირაობაში და დასვენებები. აი რესტორნები დააუბეროთ, ჭამოთ და ვსვათ. მღვდლებიც დავისწროთ. მღვდელსაც ეგ ფუნქცია აქვს და საერთოდ გითხარით რომ მართლმადიდებლობა ეს პურიჭამის რელიგია არის, ეს არც ერთი რელიგია ესე მჭიდროდ სუფრასთან არის როგორც მართლმადიდებლობა. ეს განუყოფელი ნაწილია სუფრა და დაალევა და რაღაც. როდის მოხდება ამის ის მე არ ვიცი ახლა. ჯერჯერობით ტექნიკა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვინც გამოჩდება, იმას თვალყური ვადევნოთ და ვინც არა და ახლა ეს ადმე ვაგნოთ ისე. ვინც გამოჩდა ტელევიზიით, რადიოთ, აა ისტორიზმი, ქართველები მაგრები ვართ, რუსები საზღრები არიან, ევროპაც მეაყოლეს მანდა და ამერიკაც. ხო და არის ამ თუხთუხში მიდის ყველაფერი ეს და ისევე ეროვნული გმირები კლასიკა ქართული გააცოცხლეს კომუნისტური კლასიკა. ინაშვილი კლასიკა არის საბჭოური ხელოვნება. მაგისტონში ეგ არის. და გაუთავებლად ლანძღვაგინება ნაცების, აი ყოველი გამოსვლა ნაცები, ნაცები აკეთებენ, ამას კლავენ, იმას კლავენ. იქიდან კიდე ნაცები კიდე ამათ და უყურებს ხალხი ამათ, გამოთაყვანებული იმას და ზიან ტელევიზორებში და გაზეთებში და გახდნენ პოპულარულები და ჩრომადი სახეები. და მე ბოლოს ისე ჩაჯდნენ ადამიანის ტვინებში, მომავალ არჩევნებში, ინერცი ტვინში ვინც გიზის, იმასაც ლევ ხმას. ხარისხობრივად კი არა ძლევ ხმას ტვინში ვინც გიზის და ტვინში რატო გიზის დღედაღამი მიგაბა რადიოსთან და გესმის ინაშვილი თარხან მოურავი ინაშვილი თარხან მოურავი ვინც ამას ვინც იმას უსმენს მიშა გრიშა იმას მიცემს და მერე დაჯარდება უმრავლესობა ვინ იქნება ამ ახლა ხალხს ტვინი სადაა ზის ობიექტებთან მაყურებელი და უსმენს ამის იმას არჩევნებზე რომ მივა ხო ტვინში ეს აგაქვს ინაშვილი შეაცილე ფიქა და ბოლოს დაგიქნევს ხელ ჯაჭვლიანებით და გუბაზასავით აი აგი რა ორი წელიწადში ვნახავთ მაგას მხსნელის ეს ფუნქცია ადამიანს როცა აქვს ეს ყოველთვის არის სატანიდან. მაგრამ მხსნელი არის იესო ქრისტე. ადამიანი მხსნელი არასოდეს არ არის. უფრო მეტი, აი, ჭკუის დამრიგებელიც არის იესო ქრისტე. ადამიანიც კი არ არის ჭკუის დამრიგებელი. მასწავლებელიც კი არ არის ადამიანი. იესო ქრისტეა მასწავლებელი. აი ეს რო შემოდეს დიდი დოზით რომ მე ვარ მასწავლებელი, მე ჭკვიანი ვარ. თქვენ რა იცით? მე გადავარჩენ ამას. მე ის უნდა მოვარჩინო ვარდენი. ხო, ეს კომიკურ სასაცილო მდგომარეობაში ჩავიგდებთ თავს. თუ ტრაგიკულში არა. გამსახურდა მე ესე დაამთავრა. ტყეში. ხალხიც მიმოიფანტნენ. ზოგი მიწაში, ზოგი საზღვარგარეთ. დღესაც ილუზიებში არიან, რომ იცი, ეროვნული მოძრაობა რო არ დაემხო რუსებს, ვიქნებით ბედნიერი. რა რუსებმა დაახეს? რუსებმა ხელი შეუწყოს. დაახეს ქართველების გარკვეულმა ნაწილმა, რომელიც მიხვდა, რომ ეს ასეთი გიჟე დიდხანს ვერ გასტანს და იცი რა, გიჟები მოვაშოროთ თავრობას. და დაიხმარეს რუსები რა, რა პრობლემა ეხლა ეს? ისევე როგორც აფხაზებმა დაიხმარეს რუსები. აბა ახლა ქართველებს ვერ მოერეოდნენ ახლა ერთი მუჭავე აფხაზები, ხო? არამარტო რუსები დაიხმარეს, კავკასიის ბანდის წევრები დაიხმარეს და ისევე ეს კავკასიურ ძმროჯახში ერთად დაუჯდა მერე გამსახურდია იმას, ვინც აფხაზეთი აუწიოკა, იმას დაუჯდა სუფრაზე. რა, იქ არიყვნენ ჩეჩნები გონია და არ დაიტაცეს ისა ყაჩაღებმა და ბანდიტებმა სახლები არ გაძარცვეს და ეგ ომი იყო, ეს იყო ძარცვა მოსახლეობისა. რომელი ომია ხალხო? ჯერ ომის შემიცხვენია ომი, რომ კაცის კულა შეიძლება მოხალისეობაში გადაიზარდოს. ვინ შეიტანა ეს იდეოლოგია, რომ გმირად ითოლები თუ კაც მოკლა? აი რატომ უნდა წახვიდე თან
მოხალისეთ სამშობლოს დასაცავად. ეგ სწორია და სამშობლოს დაცვა ჭირდება. თუ ჩამოწერილი არის ღმერთის მიერ სამშობლო, რაც არ უნდა დაიცვათ, ვერ დაიცავთ ამ სამშობლოს. ბიბლიაში სწორედ ამ თემებს ვაწყდებით ხოლმე ისტორიულ იმეებზე, ხო? თუ არ გიწევს და არ გიძახებს ღმერთი, სადმეტი ხარ? სროლა შენ არის, ის არის კაცის კლა, ვის კლა, ვის წამოწებულ ომში მონაწილეობ, ვინ წამოიწყვეს ომი? ხო, აი ქართველების ტრაგედია რა იყო აფხაზეთის ზოს, ვინ წამოიწყვეს და საწავიდნენ თოფები რო გაიდეს და აფხაზეთში რა ლამაზი ბიჭები და რა კარგი ბიჭები დაიხოცნენ, ხო იცით არა? რამდენმა შვილი დაკარგა მან, რო გაცვიდნენ ესე მოხალისეთ. ვის ებრძვა შვილოსა, ვის? ვის აკლავ მითხარი? რატო კლავ? ეს კაცის კულა არ არის, მაგის ფსიქოლოგია გააქვს. ხომ სიცოცხლეს არ შეგაწუხებს მე ესე, როგორ გძინავს მე ეგ სწორი, აი როგორ გძინავს? რაღაცა იდეა ხომ უნდა გქონდეს, ხო? აი რატო გვიჩევს ღმერთი, რომ პირველი ცნებათ ღმერთის სიყვარული. ღმერთის სიყვარული ყველასთვის თანაბრად მისაღები როარ, ეს კარგი არის. და ღმერთი გავცვალო და ღმერთს ადგილი დავიკავოთ ჩვენ, იმიტომ რომ პროფესორი ვართ, ლექტორი ვართ. ეს არანაირად სწორი არ არის. გადაფასება აი ეგ არის. როცა შენ მართლა უკვე გადააფასე ყველაფერი და უფრო მაღალ საფეხურზე ხდება მოქმედებები. მხსენელის როლი როა ყველას. ხო, ქმარს ცოლის ხსენისისა ოჯახებიდან დაწყებული, მე რო არ ვიყო შერაგეშველება. ეცეთ ამდენმა, მე რო არ ვიყო ქვეყანა დაიქცევა იძახთა გამსახურდია. არ დაქცეულა ქვეყანა. დღას ის ტერიტორია მანდა. აკოთებული სიტუაცია უბრალოდ და უფრო დაალაგებული ვიდრე გამსახურდია ეს დროს. მაშინ საჭმელი არის. აი მას რომ მიუჩენენ თავის ადგილს და ჩვეულებრივად ესე იგი გმირებს, აი ფსევდო გმირებს. ჩვეულებრივად ადამიანად, ცოდვილ ადამიანად წარმოადგენენ. განაიშ რომ მოვთხაროთ, გადავაგდოთ, ვაგინოთ, ლანძღოთ. არა, არ დავტვირთოთ რა, ცოდვად დაცემული ადამიანი გმირად არ მომნათლოთ. არ არის სწორი. ეს სამარცხვინო 30 წლიანი ისტორია გაიარა ქართველმა. ეს არის სამარცხვინო. მსგავსი მაგ სივრცეში არავის არ გაუვლია. არც თურქმენეთს, არც ყაზახს, ყურპანა ხალხმა აჯობა მაგერს. ერთი ჩეჩნები იყო მაგაზე შორს წასული უფრო, ახტნენ, დახტნენ და ბოლოს თავის ადგილი მიუჩინეს, გადაჯეგეს, გადმოჯეგეს დასავლეთმა ჩააბარა რუსებს. და მეორე ქართველები. და გააქკივიან მაგრები ვარ, ექსპერტები ვარ, ლიდერები, ესენი ჯეჯიბრიმიდის. რა კურთხევა ეს, კურთხევა რომ ქართველები ასე მოუწესრიგებელი არიან, ასე გაველურებული არიან, აი ესე დონეზე არიან, ერთმანეთს დაუნდობლები, მაგინებლები, ლანძღვა გინება, კივილი, წივილი. ეს იმაზეა დამოკიდე მირა ტემპერამენტს ატარებს. მაგრამ ლანძღვა გინება, აი ამაცნათ რეაქციაში მაი ორჯონიკიძე, იქით ირმაინაშვილი, წიოდენ, კინოდენ, კიოდენ, აი მას მოკლავენ, ამას მეც მკლავენ, აი ესე რა არის ეს რა უბედურება არის? და ყოველას მგდელი ყავს, ყველა მოძვა და ყველა ჯვარსი წერს. ცვლილება თუ არ მოხდა, რა ჯენებად გინდა ეგა? და რა ახლა მამა ჩემის აზრები საქართველოს სიტუაცია რაღაც არ ხან მოურავის ახლა. განსხვავება კი ვერ ვიპოვე. ეს უბრალოდ დახვეწილოთ ლაპარაკოს და მეტი ბროშურა აქვს წაკითხული. არსით მამა ჩემი შეხედულებისგან თარხან მოურავი, კი არ განსხვავდება. ამასთანაც გიორგი სააკაძე, საქართველო, ქართველობა, ჭკვიანები ვართ, მაგრები ვართ, ჩვენ ციხეში არ უნდა ყავდეთ 3000-ზე მეტი კაცი. სირცხვილი არის სააკაშვის ამდენი ყავდა და ეს არ არის წორე, უნდა ყავდეთ 3000 კაცი. მეტი პატემარი საქართველოს ჩვენ ქართველები ვართ, ჭკვიანები, სუფრის აკადემია ვიცით, პურიჭამა ჩვენ ვართ, სხვა არის ეს. აი კაცი ამას ბოდავს. ეს ახლა პროგრესულად აზროვნებს? ამას უნდა გაყვეს ერი? და ეგ ცნობიერება რა ხარისხითა საქართველოში და პროცენტულად რამდენი ატარებს ამ ცნობიერებას? სამწუხაროდ ბევრი ჩვენ არ შემოგვეპაროს. ესეთი მამაძაღლი არის სატანა, რომ თუ დაიჭირა რომ რაღაცა ოდნავ რაღაცა ისწავლე, იმწუჩივე როგორ ახალი წე და აიწევა ერთი თავით მაღლა იწევი, უფრო რა ბძენია, რა ჭკვიანია, რა ახვალ ზემოთა ზემოდან უყურებ ყველას. რა სიჭკვიანე, სიჭკვიანე, იმიტომ მაგ სოლომოზე ბძენი ვინმე იქნებოდა? ყველას ავიწყდება რა დაწერა იმან ეკლესიასტეში. ეს ყოველდღიური გამოსაკვლევი თემა არის, ხო? შენ იმაზე ბძენი ხარ? იმან ვერ უშველა ქვეყანა, შენ რა მაგარი ხარ? შენ გადაარჩენ ვინმეს? ხსნელი ღმერთია. ის გადაარჩენს იმას, ვისაც უნდა გადარჩენა. მიაკითხოს ყველამ და გადარჩება. ელემენტარული დემოკრატიული ქვეყანა ვერ გააშენა ქვეყანა. რაზია ქრისტიანული? დემოკრატიული ქვეყანა ვერ გააშენა ხალხმა, ვერ გაცნენა მეგობრობას, ძმაკაცობას. ის ჩემი ძმაკაცია, ეს ჩემი მეგობარია. საძმაკაცო დამიჭირა და ამიტომ მთელი საძმაკაცო კორკოტაშვილს დაუჭირა სააკაშვილო და ამიტომ არევასება. რა კაცო ანგელოზი ძმაკაცი, შენც დასაჭერი რო იყავი და შევარცხინე სააკაშვილი კორკოტაშვილი რა დაიჭირა? ეს რა დაიჭირა? ესეც დასაჭერია. თავისი აზრებით. ამის აზრები, ეს დასაჭერია რა, რომ ამ აზრებს უატარებ. ამ აზრებს რო აყვეს ხალხი დაიქცევა ქვეყანა. აი რატომ ხარ დასაჭერი? ყველა აზრები კი არ უნდა წამოვწიოთ წინ. ავრცელებ ბოღმას, ყალფსიყვარულს, შურს. აყვა გამსახურდია ამ აზრებში ხალხი და პატარა გოგონები დახოცეს. ესე რომ ვიღაც ვიღაცებს კი აქვს შეპარული მის გადარჩენის ხსნის რეალიზაციის. რეალიზაცია ხო შეიძლება ადამიანს ყველგან თვით რეალიზაცია. რა თქმა უნდა აუდიტორია და არ არის სწორი თვით რეალიზაციისთვის საქმის კეთება. ყველგან შეიძლება რეალიზაცია მოახდინო შენი ამის. არ მოვტყუდეთ. შეგვიძლია რაიმე? მე ბევრგან მომისმენია, აიო, მინდა რა რეალიზაცია მინდა და რეალიზაცია შეიძლება ყველაფერზე. ქოთანში ყვავილი გაახარე. რატო არ არის რეალიზაცია? რატომ ამდენად მასალული რეალიზაცია უნდა ყველას? ჭუჭის დარიგების, პოლიტიკოსობის.
ყველგან შეიძლება ადამიანმა თავის რეალიზაცია მოახდინოს. განხორციელება იმისა, რასაც ატარებ. ეხლა დაუბრუნდით ამას. რას ატარებ და რა უნდა განხორციელო? იპოვია ბერთი, რას ატარებ? რა, დაასო პარტია? რა პროგრამა გაქვს ასეთი და მინ გითხარ, რომ აი, თქვა სიტყვაზე პოლიტიკური ასპექტი განვიხილოთ. მე მინდა განვახორციელო ჩემი პიროვნება. აქ ვერ ვახორციელებ, იმიტომ რომ პარტიის შექმნამდე მჭირდება ხალხი. რეალიზირებული არის შენში ქრისტიანობა? მორჩა მოხდა რეალიზაცია. ნუ ვინ გეხვეწები ახლა, მოდი და აგ და ჩამოგახია ვინმე მკალთა? გეუბნება ვინმე ახლა მიგადაგეო? დღეს თან ეს რა, ყურ ქვეყანაში ვცხოვრობთ? რატომ არ არის ეს რეალიზაცია? ესე იგი ვერ მოახდინეს შენ თავში ამის რეალიზაცია. დაწყნარდებოდი და დამშვიდდებოდი და არ გექნება გრანდიოზული იდეები. ამიგე შემორიგება მსოფლიოსი. ხო მაგარი იდეა რო ყველა გათავამშვიდოთ. შევარიგოთ ოსები, აფხაზები. რამდენმა ითავა ეგ პოლიტიკაში რომ მოვითა. კარასინ აბაშიძის შეხვედრები რა, რა იყო? მოაწესრიგოთ აი ეს მეგობრობა და თურმე როგორ ყარებია ქართველებს და აფხაზებს. ვისაც ყუებენ ესენი? რა ყარი რა სიყვარული ქონდა ან ქართველს და აფხაზს და ანოს? ჯერ ცოდადაცემული ადამიანი, აი ქრისტიანი იყო. ასეთ ბოდვები ეს ისტორია. გაკეთეს რამე. მე რამდენი შეხვედრები არის რაუნდები? მოყოლებული 90-იანი წლებიდან. არაფერი არ გამოვიდ. მაგრამ სულ ყველა კი მაგსამინისტროში წარმოადგენელი, შერიგებისა და განსახლებისა და დასახლების სამინისტრო. ეს ყველაფერი არის სატანიდან. ამიტომ როცა კაც შფოთია შიგნით, უნდა ნახოს რომ რა არ გაწყნარებს. აი რა რატო ხარ? აი წყნარი ცხოვრება რატო არ გინდა? ე რა გამძიმებს ახლა თქვა, სატანამ შეიძლება უამრავი რაღაცა შემოგიტანოს იცით, რაი, იცი რა, მე ჩემი საქმე არ არის თქვა ფიზიკა, ჩემი საქმე არის სულის ხსნა. მეატო ეს ფიზიკოსებმა ფიზიკის მასწავლებლობა სკოლაში ყოველას უწყდება და გადაბოდნენ მღვდლებად. ხო, გიგანაძე ესე მოგვევლანა ფიზიკოსი მღვდლად, ინჟინერი მათემატიკოსი თუ მშენებელი ბიჩინაშვილი მღვდლად. და რომელეთი ჩამოთვალო? რატო იტყვებიან ესენი? რა ეს ხალხს ასწავლიან ქრისტიანობას? შენი მოთხოვნილება ეგ არის? არა, მაგრამ ის ისუნ და ადამიანს, ესეც რა, ჩემი შესაძლებლობები უფრო მეტია. მე არ მინდა მაგალითად მიმუშაო თქვა რაზე, აი მენაგვეთ, სადღაც დაგშოფრათ. არა, რაღაც დიდება. ეს არის ყველაფერი არაქრისტიანული. ღმერთიდან ეს არ მოდის. მერთიდან როცა მოდის, ამბავი გაურბიან. და ბიბლიაში არის ხალხი, როცა ღმერთი დავალებას აძლევს, ღმერთი დავალებას აძლევს ხალხს და არ უჯერებს. და უცნაურია ღმერთი ხალხს არ აძლევს დავალებას და პირველ პლანზე ეგენი წამოსკუპტებიან. გამსაყურდეს ღმერთმა მისა დავალება. ღმერთი რო დავალებას მოსეს დააგალაგებს, ეგ დამლაგებელია ღმერთი. და რა კარგათა ჩანს ღმერთი რო დავალებას აძლევს მოსეს და 2 მილიონიანი ხალხი გამოდის, რა მწყობრად მოდიან. თუ რამე პრობლემა ღმერთი გადაალახვინებს, იქ დაახოცინას უყელა. მე როგორ წესრიგი შემოაქვს ყველა სფეროში, კანონები და ამ წესრიგით და იმით მიუძღვება კიდე ღმერთი ამ ხალხს. აი მაგალითი. აკოთებული სიტუაცია კი არ არის. ხოთდება სიტუაცია მაშინ, როცა ეს ხალხი ივიწებს ყველაფერს და ამოსი გადმოგცემს მეერებს წინასწარმეტყველი ციტირებასაც შემდეგ მოიყვანთ. 40 წლის განმავლობაში ამებმა დაივიწყეს ეს. აღარც წინდაცვეთა არის, აღარც შესაძ არაფერს არ აღარაკეთებენ. ამებმა თუ დაივიწყეს ყველაფერი ეს იმ თაობამ რო გაწყდა. ასეთია ცოდვა დაცემული ადამიანის ბუნება. ღმერთს დაშორებული საზოგადოება ადამიანი არეულ მდგომარეობაშია. ღმერთთან ყოფი არის შვიდი, წყნარი. ყველა სიტუაციაში სიმშვიდეს ინარჩუნებს. ციხეში პატიმარია თუ პრეზიდენტი. ის არის შვიდი. ქოთქოთში ის არ არის. არ ხეტიალობს ის. ადგილიდან ადგილზე სახეტიალოდ რეალიზაციისათვის. მოსე რეალიზაციისთვის არ გასულა იქ, ესე იგი მან ამერთმა ჩააყენა ისეთ მდგომარეობაში, რომ ფარაონის კარი დატოვა სასახლე და 40 წელი უდაბნოში მწყემსად იყო. აი რეალიზაცია. რატო იქ არ მოახდინა რეალიზაცია? ისრაელი რიგ დატოვა მან. მარტო 40 წელი უდაბნოში იყო. შემდეგ ღმერთი ეცხადება, აძლევს დავლებას და თავს იკავებს. ეშინი არ მიდის. არ მიდის, მოდი და შეშინდები. ესე იგი მოსე, რომელსაც ყველაფერი შეეძლო, ყველაფერი იცის, განათლებული კაცია, დავის დროის ენები იცოდა მან ეგვიპტეში. ეგ გაზარდეს როგორც უფლისწული. ფარაონის კაზზე აღდილი, როგორ ფიქრობთ ახლა, ცოდნი არ იქნებოდა ყველაფრისა, რელიგიისა, ყველაფრის? სარეალიზაციოდ კი არ დარჩა ისრაელის ხალხში. პირიქით, ჩააყენა ღმერთმა ესე მდგომარეობა, რომ ციხლის კვეთ გააგდო. და აი როცა უკვე 40 წლის განმავლობაში ასაკში შევიდა და სიმშვიდე მოიპოვა, აი მე ღმერთი გამოიცხადა და დაელაპარაკა. აი მე ვარ. და ახლა შენ გევალება, წადი და ეგ ხალხი გამოიყვანე. ესე იგი ხსნელი არის მან ღმერთი და არა მოსე.